Programis parglebshi mteli kvernis mashtabit unda mokhdaripo treningi chautara treningi da detalurat auqna tu rogo unda moestinat mosakhleobis gamokitva dasakhmebis programastan dakavshirebit gargauli periodis shemdeg mas gauqvoda khelshekulebit dasakhelebuli mozmaebis khenoebidan chans rom svadasva regionebshi sotsialuri agentebis mozieba dakontrakteba khteboda svadasva sashualebebit arasebuda erti mtliani migdoma რიგ შემთხვევაში სოციალური აგენტების შერჩევა ხდებოდა სოციალურად დაჭირებული ოჯახებიდან, რიგ შემთხვევაში პირადი მეგობრობითა და ნაცნობობით, ხოლო რიგ შემთხვევაში კანდიდატები თავად აკითხავდნენ სოციალური მომსახურების სააგენტოს. ეს ყველაფერი კი მიუთითებს იმაზე, რომ მათი ასეთი წესი დაკონტრაქტება არ გამომდინარეობდა მთავრობის დადგენილებებიდან. სასამართლო პროცესზე დაზარალებულის უფლება გამოსვლას დავიწყებდე, უნდა დავადასტუროთ თქვენს მიმართ პატივის თემა. პატივისცემა ნუ მოსამართლე მიუხედავად იმისა, რომ დაუჯარიმეთ სამართლის პატივისცემლობისთვის. Ეს არ ყოფილა ჩემი განზრახვა და დამოკიდებულება თქვენს მიმართ, ეს მინდა ხაზგასმით აღნიშნო და კანონმდებლად გადავიხდი ჯარიმას, რომელიც თქვენ დამაკისრე. ეხლა რაც შეეხება დასკვნის სიტყვას, ეს არის პირველი დასკვნის სიტყვა, რომელსაც მე წარმოვთქვამ სასამართლოს წინაშე. საადვოკატო მოღვაწეობა დაიწყე 2013 წლიდან, როდესაც ზურა ბადეიშვილის მიმართ დაიწყეს სისხლის სამართლებრივი დივიდენდა, შემდგომ იოანე მერაბიშვილის, ზურაბ ჭიაბერაშვილის მიმართ დაიწყეს სისხლის სამართლებრივი დევნა. ჩემთვის, როგორც ადვოკატისთვის, როგორც იურისტისთვის, დიდი პატივია, რომ არამხოლოდ წარმოვადგენ მათ იურიდიულ ინტერესებს სასამართლოში, არამედ ვარ ამ ადამიანების თანამოაზრე, ამ ადამიანების თანამებრძოლი, ამ იდეების გამზიარებელი, რომელიც გასული 9 წლის განმავლობაში რეფორმების სახით მიმდინარეობდა საქართველოს სახელმწიფოში. ჩემი მოგზაურებული მადლობა. 2009 წლიდან მოყოლებული მუშაობ იუსტიციის სამინისტროში და მართლმსაჯულების სისტემის განვითარებაში ჩემი წვლილი მაქვს შეტანილი, რა მდგომარეობს სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსის შემუშავებაში, გახდით მისი მდგომარე. შემუშავებული მაქვს ჩემი ოპონენტებისთვის პროკურატურის გაიდლაინების კრეტაპოლის ახალგაზრდებით. ასევე გახლავართ ავტორი საქმის წარმოების ელექტრონული პროგრამის, რომელიც ხდება გამოძიება სისხლის სამართლებრივი დევნა. მე ვარ ამაყი, რომ იუსტიციის სახლის კონცეფცია და ჩვენ გავატარეთ უპრეცედენტო და მას უზარმაზალი წვლილი აქვს ამას შეტანილი. ხოლო რაც შეეხება იოანე მერაბიშვილს, ეს გახლავთ თანამედროვე ქართული სახელმწიფოს ერთ-ერთი არქიტექტორი, რომელმაც შექმნა სახელმწიფო ინსტიტუტები. ბიუჯეტის გაფლანგვას ედავებიან. მანო მერაბიშვილმა შექმნა საქართველოში პოლიცია, რომელიც არამხოლოდ 20 საბჭოთა სივრცის ქვეყნების პოლიციებს, არამედ აღმოსავლეთ ევროპაშიც კი არ არსებობს ისეთი გამართული, დახვეწილი, მოქალაქეზე ორიენტირებული სტრუქტურა. აღარაფერს ვამბობ იმ სახელმწიფო სერვისებზე, რომელსაც შინაგან საქმეთა სამინისტროს დღესაც აწვდის მოქალაქეებს და ალბათ ჩვენ ყველანი ვამაყობთ იმ შედეგებით, რომელიც ამ ადამიანმა შექმნა და ამ ადამიანად დადო. მე მინდა ითქვათ, რომ ჩემთვის არ არის მარტივი
Manu Merabishvili, Zurab Chiaberashvili, Zurab Adeishvili, Sakme Ebze, Visa Obro, Rogoc Braldebule, Visa Obro, Criminal Lebista, Visa Obro, Kicebule Ebze, Vinetan, Tragedia Dimočnia, Odisac, Tavari Reformatorevi, Zahon Ciposi, Arian, Politicuri Revanșii Sfârșitului. Ehamida, Gada Vide, Sakice, Turatom, Vorcuen Kutelci, Autonom, Mostamartleu, Să stăm la procese, da, uite, poți fi Signaridan, Telavidan, Ahmetidan, Urjanidan, Tbilisi, Kareli, Kaspi, Gori, Dușeti, am avut bani, tak poți fi procuror, da, de bine, Tbilisi, Dan, Chuen, Tbilisi, Dan, Odiwart. Și să vam și să stăm la subliniere, mi-este vorba, am zis, mancanita, dar avem Galdebu Medabișuls, Ratom, Wart, Kutarici. Acest program a fost realizat cu toți mașinile de forțe de boda, numărul său a fost mai bine, atmosfera a fost cu toți denarian. Eta este miza zi, atomat să esac mi-a ales cu tare și patuția lui Mosa Martleu, Gahlaut, Heli Zublevis, Gatula, Roma, cu tare și Sasa Martleu, a trebuit să gadala hoadi bariere. Este alin Martiuad, Gasa Gedia, în momentul istoric, Gigiu Gulavas, Ahkotis, Onisebis, Tomorizat, Onisebis, Gare și Tatova. Tbilisis sakalakho sasamartlom, damtkhalma prokuraturam, chatvala rom umjobesi iqo tu dasavlet sakartveloshi shesabamis mosamartleb shearchebnen. Me dartsmunebuli var da didi imedi maqs patitsionulo mosamartleb, rom mati es gatla arasoria da tkveni khemtsvanilet sakartvelos konstitutsiis da sisqlis samartlis saprotseso kodeksis paragrafshi.